იყიდება წისქვილი და გრანულატორი 220 ვოლტზე. წისქვილის ფასი 1500 ლარი, გრანულატორი 2500 ლარი. წისქვილი ფქვავს ყველაფერს, ყველანაირი მარცვალი, ჩალა, თივა, იონჯა. მერე ეს დაფქვილი მასა უნდა ჩაიყაროს გრანულატორში. გრანულატორი არის კარდნული გადაცემით და სამიანი საპრესით, რაც მთავარია. ერთი ზომა მატრიცა მოყვება, მაგრამ იყიდება ცალკე, სადღაც 100 ლარი ჯდება ჩამოტანა. და ნებისმიერი სხვა ზომა შეიძლება გააკეთოთ. ეხლა ეს გრანულატორი საშუალო ზომა გრანულს აკეთებს. რაც შეეხება წისქვილს, ფქვავს მარცვალს საათში 300 კილოს დაახლოებით. აქ გვერდიდან ჩალას და თივას დაახლოებით 5-6 პრესი შეუძლია. და აქ უკნიდან გამოდის, მერე აქედან ტაროდა მარცვალი. აქ უკნიდან არის უკვე გამოსასვლელი. ეს დაფქული მასა გადაერევა ერთმანეთში და ჩაიყრება მერე გრანულატორში. ეს კარდნული არის, რომელიც კარდნული არ არის, აქ პლასმასი უდგა და ერთ ჩართვაზე ფუჭდება ხოლმე. ეს ფაზა ნოლებში არის საუკეთესო გრანულატორი, ანუ ყველაზე დიდი. ამაზე დიდი უკვე მერე სამი ფაზა მატორი სჭირდება, ფაზა ნოლი ვეღარ მოერევა და ამ გრანულატორზე პატარა კიდე იჭედება მერე. ანუ არ აყოფნის დიამეტრი და იჭედება და ეს არის ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი. ვიზუალურად ესე გამოიყურება ფასები 1500 წისქვილი, 2500 გრანულატორი. დიდი გრანულატორები რომელიც არის ვიდეოში, ყველა მაგაზე რეკავს, რომ ანუ ტაროვანი გონიათ რომ დააგრანულებენ. ეგ რეალურად არის 30 კილოვატიანი მატორზე და არის ამაზე 10 ჯერ დიდი. და მარტო დენის შემოყვანა ჯდება 7000. სადღაც 15000 ჩამოტანა ჯდება და 20 და 25000-ის გადამხვდელი კიდე არავინ არ არის გრანულატორში. ეს პატარები მარტო ყველაში იყრება დაფქული მასა, სხვანაირად ვერ დააგრანულებს. 120-დან 150 კილომდე აკეთებს საათში. გააჩნია პროპორციას როგორ შეურევ ახლა თივა სხვა წონა აქვს, მარცვალს სხვა წონა აქვს. დაახლოებით ეგრე, 120 მინიმუმ. სოფელ ნორიოში მაქვს, ლილოს ბაზრობიდან 15 კილომეტრში. დანარჩენზე შეგიძლიათ ნომერზე დამირეკოთ.